ძირითადად ეხლა ის რაც ჩვენი საგანძური საქართველოში დარჩეს მშრომელი ხალხი, ეს არის ჩვენი რეგიონი. და მაგაზე მე ოცნებობ, რომ ეს ყველაფერი რეგიონი დადგეს ფეხზე. ეხლა ამ ბიზნესში, სოფლის ბიზნესში მე ვარ 2001 წლიდან. ესე გამოდის უკვე 25 წელი, 26 წელი წავიდა. და განათლებით მე ვარ ფიზიკოსი, დავამთავრე ჩვენი უნივერსიტეტი, თბილისის უნივერსიტეტი, იქ დისერტაციას დავიცავი, ვარ ფიზიკა-მათემატიკის კანდიდატი. მაგრამ ის აღმოჩნდა, რომ დაინგრა ყველაფერი და შიმშილი იყო და დავიწყეთ ეს ბიზნესი. იყიდე-გაყიდე, ანუ ჩვეულებრივი სპეკულაციური ოპერაციები. მაგრამ ეს არის ახლა ბიზნესს ვაკეთებთ. მაგრამ როცა მე ეს დავიწყე, მე უკვე გადიოდა დრო და ჩვენს ვფიქრობდით, აი ნუ რასთან ჩვენ გვაქვს საქმე, მე უკვე ჩავიძიეთ, რომ არის წამლები, არის სასუქები, რა არის წამალი, რა არის სასუქები, მე უკვე ვიფიქრე, რა არის ტექნოლოგიები, დავიწყეთ ფიქრი ბაზების რეალიზაციაზე, ჩვენი ქართული პროდუქტისა უნდა იყოს გაყიდული. მოკლედ აი 2015 წელს ჩვენ გავაკეთეთ ტელევიზია საფერავი TV, სადაც ნერგავდით ბიო წარმოება, რომ გავიდეთ ევროპის ქვეყნებში, იმიტომ რომ ჩვეულებრივი პროდუქტი იქ არ გაიყიდება, იმიტომ რომ დიდი კონკურენცია არის, თავიანთი პროდუქტი არ იციან საწაიღონ, ნუ ეგეთი ხა მიუხედავად იმისა, რომ 500 მილიონი ცხოვრობს ადამიანი მათ, მაგრამ სოფლმეურნეობა არის ძალიან კარგ დონეზე. ამიტომ რადგან ჩვენ ესე იგი ვხედავდით, რომ უჭირს ჩვენი პროდუქციის რეალიზაცია, დავიწყეთ ანალიზი, სადაც 7 წელი მაგაზე ეს არის დროის დაკარგვა, ძალიან ბევრი რაღაცა ვისწავლე. გამქონდა პროდუქტი რუსეთში, იმიტომ რომ ეს არის ჩვენი ძირითადი ბაზარი ჩვენი პროდუქციის. და მინდა აი უბრალოდ ციფრები გითხრათ, რა ხდება ახლა. ეს არის სხვადასხვა კულტურები, რუსეთის იმპორტი. არა რუსეთის პროდუქცია, რასაც შიდა წარმოება არის. იმპორტი. ანუ პლუს კიდე რუსეთში წარმოებული პროდუქტი არის. ესე იგი, ატამი პირველი ზოლი ეს არის ატამი და ვაშლატამი. რუსეთში შედის ეს არის მონაცემები 2024 წლის. რუსეთში შევიდა 340,000 ტონა ამ პროდუქტის, საქართველოსთან გავიდა 22,000 ტონა რუსეთში. ეს შეადგინა 6.5%. ხო, აი ეს არის ყველაზე საინტერესო საკითხი. იმიტომ რომ ჩვენ რო ჩავიძიეთ, ხო, კიდევ უფრო ღრმად. ნუ პირველ ადგილზე არის თურქეთი, მეორეზე არის უზბეკეთი, მესამეზე არის აზერბაიჯანი. მაგრამ რა არის საინტერესო, როცა ჩვენ 2017-ში, 2018-ში უკვე გქონდა 20,000 ტონა ბრუნვა რუსეთში, მაშინ უზბეკეთში იყო 0. არაფერი არ გადიოდა უზბეკეთიდან რუსეთში, 0. და ეხლა არის 86,000 ტონა. 0-დან ხო, სერიოზული ნაბიჯი წინ. აზერბაიჯანში იყო აი ძალიან ცოტა, სადღაც რამოდენიმე 1000 ტონა, ეხლა არის 95,000 ტონა. ნუ ეხლა თურქეთზე მე არ ვლაპარაკობ შეგნებულად, იმიტომ რომ ნუ არ არის საინტერესო, იქ არის განვითარებული ბიზნესი, პირიქით ეხლა მცირდება მაგისი წილი, იმიტომ რომ მიდის იერიში უზბეკეთიდან, აზერბაიჯანიდან, იმიტომ რომ იქ ძალიან მკაცრი, ისე მკაცრი კი არა, ძალიან კარგი ურთიერთობებიც არის და ალაგებენ თავის ბიზნესს. მაგრამ მე რატო ამ ციფრებს გეუბნებით, მე მინდა გაჩვენოთ რა პოტენციალი არსებობს. ეხლა მე არ გეუბნებით, რომ მოდით აქ დავარგოთ ატამი, ხო, მაგრამ ჩვენ მივალთ იქამდე, რომ გავიაზროთ რა, კიდე შეიძლება გავაკეთოთ, უბრალოდ ვიწყებთ, რომ ჩვენ გავივლით ტექნოლოგიებს, ისე ზედაპირულად რაღაცა ვთქვათ ახალ ტექნოლოგიებზე, მე მინდა კიდე გავიარო მიწის დამუშავების ტექნოლოგიაც, თქვენს რო იცოდეთ, რეალობა რასაც არის ციფრები, აი ეს ყველაფერი კომპლექსში რომ თქვენ დაინახოთ სურათი. და მე თვითონ შევჯერდეთ რა ჩვენ გზები გვაქვს, რა შეგვიძლია გავაკეთოთ. მეორე, ეს არის ვაშლი.
ესე იგი ვაშლი რუსეთში შევიდა 300,000 ტონა, ჩვენგან გავიდა ეს უკვე შაშანდელი ციფრები, ეს არის 13,000 ტონა. ეს არის 4.3%. აქაც არის დიდი პოტენციალი. პომიდორზე რუსეთი იყიდა სადაც 490,000 ტონა შევიდა იმპორტი, ჩვენგან 1000 ტონაც არ არის. ანუ ეს არის 0.2% ჩვენგან, ესე იგი, რაც ჩვენ მივაღწიეთ. კიტრის საერთოდ ჩვენგან არ წასულა, ესე იგი, ეს არის წიწაკა. 460,000 ტონა შედის რუსეთში იმპორტი. ჩვენგან 0. მანდარინი იყო ჩვენი ძალიან კარგი პოზიციები ჩვენ ქონდა. 120,000 ტონა ჩვენ ქონდა. გამარჯობათ. მანდარინზე ჩვენ ქონდა სადღაც 120,000 ტონა ადრე. რუსეთში შაშან შევიდა 738,000 ტონა. ჩვენი წილი არის 7,000 ტონა. ეს არ არის 1%-იც არ არის რუსეთის ბაზრის. მე ბევრი შემიძლია ვილაპარაკო მანდარინზე არის ქართული მანდარინი ჯერჯერობით კიდე იქ ფასობს. იმიტომ რომ აფხაზეთის მანდარინი არის და აფხაზეთის მანდარინი არის პირველ ადგილზე, მეორეზე არის თქვა სხვა ქვეყნებიდან, მაგრამ ჩვენი და აფხაზეთის მანდარინი ერთი და იგივე არის. საცუმა ერთი და იგივე ჯიში არის, უბრალოდ ისინი უვლიან, ჩვენები არ უვლიან. და როცა ჩვენ მანდარინს თქვენ დაინახავთ რუსეთის ბაზარზე, აი არ იყიდით საერთოდ. იმიტომ რომ აი ხედიც არ არის და ძალიან ბევრი პრობლემები არის. კუკლებს აკეთებენ, ზემოდან კარგი ქვევით, ცუდი და ასე შემდეგ. ლიმონი 130,000 ტონა შევიდა ლიმონი რუსეთში, ჩვენგან 0. და ერთადერთი, ესე იგი პოზიცია, სადაც 20 ხო. წამით. ეხლა ეს ჩვენ წერილს ეხლა ჩვენ ვამზადებთ წინადადებას, რა უნდა გაკეთდეს ჩვენი ხედვით საქართველოში, რა ნაბიჯები უნდა გადავდგათ, რომ გადავლახოთ აი ეს პრობლემები. პოტენციალი გვაქვს, აი ჯერჯერობით კიდე გვაქვს პოტენციალი. მაგრამ თუ დაიცლება რეგიონი, ჩვენ დავკარგავთ ეს პოტენციალს და რა იქნება მე არ ვიცი. ეხლა მოცვი 18,000 ტონა შევიდა რუსეთში, ჩვენგან წავიდა 6,300 ტონა, რასაც შეადგენს 35%. რა არის საინტერესო? ყველაზე აი გემონური თვისებებით ჩვენ ნომერ პირველები ვართ რეალურად. აი ეს კლიმატური პირობები, რასაც არის სამეგრელოში, გურიაში, აჭარაში, არის იდეალური მოცვისთვის. ძალიან კარგი გამოდის ხარისხი, მაგრამ გემონური თვისებები, მაგრამ ხარისხი მე დავთვალე უხეშად ველაპარაკე ექსპორტიორებს, ველაპარაკე ქსელებს, 80% არის უარგისი, 20% არის კარგი. მაგრამ რა ხდება, იცით? აი ეს წონა ამ უარგის მოც წევს დაბლა ფასს და იმიჯს. ბელორუსია წარმოებს მოც. ბელორუსია, თქვენ წარმოიდგინეთ. არა, პოლონეთი, სერბეთი, ეს მე მაგაზე არ საუბრობთ, ეს არის ეს კოსმოსი არის. და ბელორუსია სადაც ჩრდილოეთი ქვეყანა, სადაც მოც რა უნდა, ხო? მაგრამ ისინი აწარმოებენ და ყიდიან მოც. აი ჩვენ რა გვიშლის ხელს, აი უბრალოდ აი რატო ჩვენ აი არა, ჩვენ მაგაზე ახლა არ მინდა თქვენ დაგაკარგინოთ, ეს ჩვენ კიდე განხილვა იქნება ზეგ ჩვენ გადაცემასაც წერთ, ანუ მოკლედ ამაზე გვექნება ძალიან ბევრი საუბრები. მაგრამ თქვენ რო იცოდეთ, ასევე ძალიან დიდი პოტენციალი. ეს საიდანაც მე მინდა დამეწყოდა. ეხლა არის კიდე რა შეიძლება გავაკეთოთ. ეხლა თქვენ ძირითადად თქვენ გაინტერესებთ საკითხი სიმინდის. გამოსვლა იყო სოფლმეურნეობის აკადემიაში, ჩვენ მაგას ვაკეთებდით მე და ნოდარი ტიტანავა, იმიტომ რომ ტიტანავა ისა თხოვა რომ აღწერა ეს სასოფლო უსაფრთხოების საკითხები. და ანუ ვიწყებთ საიდან რომ არსებობს თუ არა პირობები რომ ჩვენ ვაწარმოოთ სოფლმეურნეობის პროდუქტი საქართველოში. იმიტომ რომ ეს პირველი არის. კი ჩვენ ვიცით რომ ნომერ პირველები ვიყავით.
მაგრამ არსებობს კიდე ეს პირობები? აღმოჩნდა, რომ კი არსებობს და ჩვენ ობიექტურად შეგვიძლია ეს ყველაფერი გავაკეთოთ. რა არის ესე კლიმატი გჭირდება, ადამიანური რესურსები კიდე გვაქვს, ფინანსებთან წვდომა, მიუხედავად იმისა, რომ მაღალი საპროცენტო განაკვეთი არის საქართველოში, მაგრამ კიდე არის ეს, ანუ ფულთან წვდომა, რა თქმა უნდა ჩვენ წინადადება იქნება, რომ რაღაცნაირად, თქვათ აი სოფლის ბანკი რო შეიქმნას საქართველოში, იმიტომ რომ ეს ძალიან დიდ პროცენტს ჩვენ ვიხდით ბანკებში, მაგრამ წვდომა არსებობს, უნარიანობა არსებობს, ისე და ისე გეუბნებით, რომ საქართველოში მოსახლეობა ნომერ პირველი არის, თავის აი ძალიან სწრაფად ფიქრობს, სწორ გადაწყვეტილებებს იღებს, გუშინ ვიყავი კახეთში, გავეცანი 2 ახალგაზრდა აგრონომები, გავუწვდი რა ისეთი მომზადებულები, ისეთი ლამაზები, ყველაფერი რო ესმით, უცბად იხარშება ყველაფერი თავში და სწორი ეს, აი სწორად იღებენ ინფორმაციას, ну, გეუბნებით, აი ძალა არსებობს. ინოვაციური ტექნოლოგიები, ინტეგრირებული ცოდნა, ესეც არის ინტერნეტში შეხოთ ყველაფერს მიიღებთ, ნებისმიერ წვდომარი, თქვათ სპეციალისტებთან თქვათ ჩვენთან არის ნაკლებობა, მაგრამ თქვენ შეგიძლიათ მოიწვიოთ სპეციალისტი სხვა ქვეყნებიდან. ეკონომიკის სახელმწიფოებრივი რეგულირება ესეც უნდა აი ეს მივახციოთ და ესე იგი მწარმოებელსა და აი ეს ლოგისტიკური ჯაჭვი ჩვენ არ გვაქვს აწყობილი. აი ეს ჩვენ გვჭირდება, რომ როცა მწარმოებელი აწარმოებს პროდუქტი, უნდა იცოდეს ვინ იყიდის, ვისთან აქვს კონტრაქტი, ვინ გაიტანს. აი მაგალითად რომ ავიღოთ ატამი, ხო? ატამი ან მოცვი უკვე. ატამი ჩვენ საქართველოს ბაზისში ჭირდება, სადაც 10-15%, რასაც ჩვენ ვაწარმოებთ. დანარჩენი უნდა გავიდეს. თუ არ გავა, მაშინ ეს იქნება ჭარბწარმოება და ყველა გაკოტრდება, ანუ ფასი იქნება 0. ამიტომ ეს ლოგისტიკური ჯაჭვი არის შესაქმნელი. ну ბაზის მოთხოვნა კონკურენტუნარიანობა და აი ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი მომენტი, რომ ჩვენი პროდუქტი, რასაც აწარმოებს საქართველოს, უნდა იყოს კონკურენტუნარიანი ყველა ბაზებზე. თუ გინდა გასვლა, თქვათ, განვითარებულ ქვეყნებში, ჩვეულებრივი პროდუქტი იქ ვერ გახვალთ. აქ უნდა იყოს უკვე განსხვავებული პროდუქტი და უნდა ვიცოდეთ რა მოთხოვნა არსებობს იმ ქვეყნებში, თუ ჩვენ ლაპარაკობთ ევროპაზე, ამერიკაზე, იაპონიაზე და განვითარებულ ქვეყნებზე, ну ნომერ პირველი პროდუქტი ეს არის ორგანული პროდუქტი, რასაც იქ არის დიდი მოთხოვნა ამ პროდუქტებზე, იმიტომ რომ ხალხი ფიქრობს თავის ჯანმრთელობაზე, ფიქრობს უნებო პროდუქტზე. და პირველი რასაც საფრთხეობა, რასაც ჩვენ გვინდა განვიხილოთ, ეს არის ესე იგი პირდაპირ გეტყვით, რომ ჩვენ თავაზობთ ჩვენ სახელმწიფოს, ეს არის ტექნოლოგია ნოუტილის ნიადაგის დამუშავება, ეს არის პირდაპირ თესვა, რომელზეც აი ეს მე რო გავაკეთე ეს აღწერა, ეს იყო 2020 წელი, უკვე ეხლა არის 250 მილიონი გექტარი არის პირდაპირ თესვის ქვეშ. არგენტინაში არის 93% მიწები არის ნოუტილით დამუშავებული, ну ჩვენთან სამწუხაროდ ეს არ დაინერგა. რა არის მაგისი უპირატესობები ამ ნოუტილის? აუცილებლად არის თესბრუნვა, არის შეყვანილი და ჩვენ ხსნით პრობლემა ან ნიადაგის, თქვათ, აი როცა არის წყლის პრობლემა, ანუ იქ შილაკში ჩვენ დავთვალეთ, რომ სადაც საშუალო მოსავალი შეიძლება იყოს 5-6 ტონა, როცა ეხლა არის 2 ტონა. და ეს არის კიდე დაბალი ციფრები, იმიტომ რომ ეხლა რომ გავდივართ ეხლა კონსულტაციებს და მე მინდა რომ ვთხოვოთ ჩვენი ხელმძღვანელობას, რომ ჩამოვიყვანოთ ეგ სპეციალისტები, რომ აქ უკვე დაიწყონ ისინი მუშაობა, უბრალოდ ამისთვის ჭირდება თანამედროვე კულტივატორები, რომლებიც ისა სათესები, რომლებიც დათესავენ ამას, ვთქვათ, ისა ხორბალი, სიმინდი და ასე შემდეგ. და მინდა ამათ მეთვალყურეობის ქვეშ ვაჩვენოთ შედეგები. იმიტომ რომ ჩვენთვის ეს არის რეალური გამოსავალი. ეხლა რა არის საინტერესო? საქართველოში შემოდის ჩვენი მოთხოვნილება არის 700 ტონა, 700.000 ტონა ხორბალი, როცა ჩვენ ვაწარმოებთ 200.000 ტონამდე, 500.000 ტონა არის დეფიციტი, რომელიც შემოდის ძირითადად რუსეთიდან, თუ ფასი დავარდება ყაზახეთიდან შემოვა ეს პროდუქცია, მაგრამ ძირითადად რუსეთიდან შემოდის. შესაბამისად ჩვენ უნდა ვაწარმოოთ ეს პროდუქტი ჩვენთან. მეორე საკითხი, ეს არის რძე ხორცი. რძე ხორცი ეს არის საკვების ბაზა. საკვების ბაზა ესეც არის
სიმინდი, ხორბალი და ასე შემდეგ. ანუ ჩვენ პულის პრობლემაც ვაგვარებთ და ვაგვარებთ რძე ხორცის პრობლემებს. ჩვენი გათვლა არის, ახლა გაჩვენებთ, ესე იგი, ჩვენი გათვლა არის აი აქ. ეს არის 200,000 გექტარზე. 200,000 გექტარზე, სადღაც 120 გექტარზე იქნება ხორბალი, 80 გექტარზე იქნება თესბრუნვა, იქნება მზესუმზირა, ნუტი, სორგო ან სიმინდი. დასავლეთში სიმინდი, აღმოსავლეთში სორგო. ეს აუცილებლად იქამდე მივიღოთ. ნუ აქ არის გათვლა, რამდენი ისე იგი გჭირდება სათესები, ნუ ეს თქვენთვის ჯერჯერობით არის საინტერესო. ნუ ექსპორტის განვითარება, ეხლა აი რა არის თქვენთვის საინტერესო. ეხლა კი თქვენ აწარმოებთ სიმინდს. მაგრამ როგორც ნებისმიერ ადამიანს თქვენ ფიქრობთ, რა შეიძლება კიდევ აწარმოო, რომ მეტი შემოსავალი მივიღო. აქ ჩვენ მზად არ ვართ, ჯერ რომ გითხრათ რა, მაგრამ შეგვიძლია გავიაროთ უკვე სათითაო კულტურა, რომელიც მოდის აქ დასავლეთში და ჩვენ შეგვიძლია ნუ აქ რა მომენტი არის, ჩვენ უნდა ვიცოდეთ, რომ შიდა ბაზარი პატარა არის. 3 მილიონი მოსახლეობა, რასაც ცხოვრობს საქართველოში, ანუ ჩვენი გამოკვებისთვის, აი თქვათ, სეზონური პროდუქტით პრობლემა არ უნდა იყოს. ატამი ხო 10% გჭირდება, რასაც ჩვენ ვაწარმოებთ, პამიდორი ხეზე კიდია, ეხლა ვისა პამიდორი კი არა, მანდარინი ხეზე კიდია, ანუ ვერ ვითვიცებ იმ რასაც მოდის. აუცილებლად უნდა იყოს დალაგებული ექსპორტი, ხო? ამიტომ თუ ჩვენ რეკომენდაციას მივცემთ, ჩვენ პირველ რიგში თქვა თქვენ თუ აი პირობითად ვამბობ, მოცვი, კი ბატონო, მოცვი შეგვიძლია ლაპარაკი, ჩვენ შეგვიძლია გრძელვადიან კონტრაქტს დავდოთ, რომ უკვე თქვენ გეცოდინებათ, რომ თქვენი წარმოებული პროდუქტი გაყიდულია, ხო? იმიტომ რომ ეხლა რატო რუსეთზე ვამბობთ? ნუ რუსეთში უბრალოდ ეხლა ჩვენგან გადის პრაქტიკულად 100% ამ პროდუქტის. თუ ჩვენ შესაბამისი გვექნება პროდუქცია, რომელიც გავა სხვა ქვეყნებში, მაგაზე კარგი რა იქნება, ხო? ანუ ესეც მაგაზეც უნდა ვიფიქროთ, მაგრამ პირველ რიგში ხარისხი. და ეს პროდუქტი, ეს ხარისხი რაც ახლა ჩვენ გვაქვს, ნუ ჯერჯერობით შეგვიძლია ეს გავიტანოთ. მაგრამ ისეთი უკვე კონკურენცია არის, მოსზე ფიქრობს იგივე აზერბაიჯანი, მოსზე ფიქრობს იგივე უზბეკები, იმიტომ ისინი რომ ხედავენ, რომ ამაში ფული არის, ისინი უკვე ფიქრობენ რა გავაკეთოთ. აი კიდე ერთი მაგალითი, ხურმა. აქ მე ესე იგი არ ჩავსვის. მოსკოვში მე ვნახე ხურმა, რომელიც არის ესპანური, მაგრამ უკვე მოყვანილი არის იყო აზერბაიჯანში, რომელიც თქვენ შეგიძლიათ ჭამოთ როგორც ვაშლი. ანუ ეხლა ჩვენი ხურმა მანამდე არ დარბილდება, არ მომწიფდება, ხო, ვერ შეჭამთ, ხო? და ის შეგიძლიათ ჭამოთ როგორც ვაშლი, აი გამოიყვანეს ახალი ჯიში. არა, ხურმა არის, მაგრამ ჭამთ როგორც ვაშლს. აი ყვითელი არის ეგეთი. კარალოკი სხვა არის, აი კარალოკი ხო ვიცით ის სხვა თემა. და ეს შეიძლება რაღაც აი ჰიბრიდი გამოიყვანეს, რომელიც არ ნივიაჟდროთ, რასაც ქვია. მაგრამ მაგისი ფასი სამჯერ ძვირია ვიდრე ჩვეულებრივი ხურმა. სამჯერ ძვირი არის. თუ 150 მანეთი ღირს, ეს ღირდა 450 მანეთი. ნუ რა თქმა უნდა, როცა ბევრი იქნება ფასი დაიწევს, მაგრამ ეს 150-ზე ნაკლები უკვე ფასი არ იქნება. ეხლა მე ვკითხე ესპანელებს, შეგვიძლია რომ ეს ვიყიდოთ, რაღაცა უკვე ვიფიქრე უცბად, რომ შევთავაზო აქ ბაზაზე. ისინი გაეცინათ, უკვე 2 წლიანი გვაქვს შეკვეთები. საიდან? უზბეკეთიდან. აი უკვე 2 წელი ჩვენ ვართ აუჩში, რომ ვერაფერს ვერ ვაკეთებთ, უნდა ჩავდგეთ რიგში. მაგრამ რიგის რა არის? უკვე ფული უნდა იყოს გადახდილი და თქვენ ელოდებით. იმიტომ რომ ხალხი რიგში დგას. პროდუქცია რომელიც ფულს წერს, ყველას უნდა. ამაზე ფიქრობენ მოცვზე, როგორ უნდა მოცვი დათესონ, რომ დადგონ, რომ ეს კონკურენცია გაუწიონ ქართულ მოცვს. ეხლა კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომ ხარისხობრივი, აი გემონური და ეს ორგანოლეპტიკური თვისებები ჩვენი მოცვის არის ძალიან კარგი. მაგრამ შეხედულებით სხვა არის და ეხლა როცა დაკალიბრებული იქნება ოდნავ თქვათ არ იყოს ეგეთი გემრიელი როგორც ჩვენი, მაინც მოხმარებელი იყიდის უფრო ლამაზ. და ნუ აქ კიდე ჩვენი შეთავაზება რა არის, როცა ჩვენ გვექნება ხარისხიანი პროდუქტი, უნდა აუცილებლად დაიბრენდოს, რომ საქართველოსთან უნდა გავიდეს ქართული ბრენდის ქვეშ.
იყოს წარმოებული საქართველოში, სხვანაირად ჩვენ ფასს ვერ ავწერთ. მე ვნახე მაგალითები, უზბეკური პამიდორი, ეგეთი არის დაიკავა ნიშა. აი თქვენ არ დაიჯერებთ, მაგრამ ეხლა ღირს უკვე ზამთრის პერიოდში 15-20 დოლარამდე ღირს 1 კილოგრამი. ეს არის ჩვეულებრივი პამიდორი. ოღონდ გემრიელი, ტკბილი პამიდორი. ზამთარში ღირს 20 დოლარამდე, ზაფხულში ღირს 10 დოლარამდე. ზაფხულში 10 დოლარი. კი. ბრენდი არის. ეს ბრენდი არის. არა. ეს არის ჩვეულებრივი პამიდორი, პროსტა ბრენდია. კი. არის ისა დაგესტანის პამიდორი, არის როსტოვის პამიდორი, არის ბაქი. ჩვენთან ხარიზმულა და ხო. კი, ზუსტად ეგრე არის, მაგრამ ქედის პამიდორი იცის ქედელი და ვიღაცა იმან არ იცის, ხო, ეს რა არის? ჭოპორტულა, კი ბატონო, ეს არის ჯიშები, რომელიც განთქმული ჯიშები იყო. ჩვენთან ეხლა მოსახლე აღარ არის. უშა ფაქტიურად დემოგრაფიული გამოვარება ისეთია ბავშვი არ იყო. კარგით, ნახეთ ეხლა უშახების პრობლემა. კი. სოფელში ეს ზამთარში კიდევ არის და ზამთარში ეს ტექნიკური მხარეა. არა, ძალიან მნიშვნელოვანია, უბრალოდ პირველი კი ბატონო, მაგრამ გიპასუხებთ, იმიტომ რომ ჩვენ მაგაზე სულ ვფიქრობთ, აი როგორ უნდა გადავლახოთ ეს პრობლემა. პირველ რიგში 400,000 ადამიანი, რომელიც ახლა გაიქცა ევროპაში, გაიქცა რატო? ფულზე, ხო, ვერ ნახეს აქ ადგილი, წავიდან იქ მუშაობენ, თქვა 100-1200 ევროს თვეში ღებულობენ. აქ არის მეორე მომენტი, მოდით ვიფიქროთ, შეგვიძლია თუ არა შევქმნათ ეს სამუშაო ადგილები აქ, ან დავასაქმოთ ადამიანი მიწაზე, საქართველოში. არსებობს თუ არა ეს? აი მაგალითად, აი ეს გინდა მოცვი აიღეთ, გინდა ერთწლიანი კულტურა აიღეთ. გუშინ კახეთში ქონდა ლაპარაკი. იყო ჩვენ ვიყავით ისა სოფელი ჩაბუკიანი, ეს გურჯანის ალაზნის მოპირდაპირ მხარეზე არის ჩაბუკიანი აფენი და ასე შემდეგ. და იქ მითხეს რომ ძიმა არის თუ ისა აი ბროკოლზე მითხეს. მე ვხე ბროკოლი, აი ახლა არის ძალიან დიდი მოთხოვნა ბროკოლზე, ყვავილოვან კომბოსტზე. ეს არის კულტურები, რომელიც ჩვენ ზამთარში შეგვიძლია მოვიყვანოთ და გავყიდოთ. და გექტარზე როცა თქვა 30,000-35,000 ითესება თქვა ეს თესლი, ხო? იქიდან თქვა ჩვენ გვაინტერესებს 400 გრამიანი თავი. ეს არის 12 ტონა. და ეს 12 ტონა რო თქვა მინიმალური ფასი არ იყო 3 ლარი, 36,000 არის შემოსავალი ფერმერის 1 გექტარი შეუძლია შემოიტანოს ამდენი თანხა 1 გექტარი. ესე იგი, ეს არის 10,000 евро. ეს არის უკვე წლიური ხელფასი ერთი ადამიანის. მინუს ხარჯი. ეხლა 36 ისე ისე 6,000 ეს ადამიანი თვითონ მუშაობს, აც ქირაობს, აც ადამიანი თვითონ მუშაობს. ეს ჩვენ ვასაქმებთ ამას. რა უნდა ეთქვათ წვეთოვანი მრავალ ისე თქვენ ყოველ წელიწადს არ იყიდოთ ეს ერთი შლანგი იყიდეთ და 5 წელი გამოიყენეთ. ანუ თქვენ შეამცირებთ ამ ხარჯებს 6,000 იქნება მაქსიმუმ. 30,000 ლარი დარჩება ისა ხო უკვე არ მიდის ადამიანი საზღვარგარეთ. უკვე ჩუკეთეს მდგომარეობა. არა, ახლა ბიზნესად უყურებს ოფისმელა ჩვენთან ბიზნესად ერთეულებ უყურებენ და ყველაფერს ანგარიშებენ და აქ დათესავენ და არ ანგარიშებენ რა უჯდება, რა ხდება. აქ და ქაოტურად არის და ბიზნესად არ უყურებენ და ჩამოყალიბებული ნეუნეობები აქვს და აქ საკმაოდ კითხვა არის ქაოტი. ეს საკმაოდ ბედურება თორე. დამატებით შემოსავლია ჩვენთან 90% დამატებით თუ მოვიდეს იმით არის მაგარი თორე ზოგადად შემოსავლა ხელფას სამსახური და არა ეს ეხლა აი ბიოლოგიურ პროდუქტზე კაი მოდი ეხლა დასავლეთ ციტრას გეტყვით. ჩვენ თუ აი თქვენ ბაქჩეული კულტურები რომ მოვიყვანოთ აქ, ხო? კარგად მოდის საზამთრო, მოდის ნესვი, კარგად მოდის. ჩვენ რატო არ გამოგივიდეს ბიოლოგიური პროდუქცია? ჩვენ ვერ შექმნით კრიტიკული მასა, ვერ შექმნით. ანუ კანტიკუნდად ხალხი აწარმოებდა, მაგრამ ვერ შევკრიფეთ ეს რაოდენობა და ვერ დავაინტერესეთ სერიოზული მოთამაშეები, ვინც თქვა, ვისაც ჭირდება ევროპაში. თორე რაოდენობა ჭირდება
რაოდენობა, აი კრიტიკული მასა, მაგალითად ვის ხო, აი თქვენ თუ აწარმოებთ თქვა 100 ტონა, ხო? 100 ტონა არ არის, ვერ დავაინტერესებ, ვერც ქსელს ვერ დავაინტერესებ, ვერც ვერავის. ხო, არ არის ეს ჯაჭი. მაგრამ ის როცა უკვე ჩვენ აქ გვექნება რაღაცა მზადდება. მე რომ აი ჩვენი გეგმა რა არის? რომ დავიწყოთ ახლა თქვა იგივე ბაზაზე, ისტორიულ ბაზაზე, რასაც არის, თქვა რუსეთზე, მაგრამ პარალელურად ვიფიქროთ ხარისხზე, გავაუმჯობესოთ ეს ხარისხი და უკვე როცა აქ იზრდება უკვე მოცულობა, დავაინტერესოთ სხვა ახლა მიდის გერმანიაში გამოფენა. რა უნდა შევთავაზოთ ახლა გერმანელს? აი პროსტო რა უნდა შევთავაზოთ? რა, ერთი რაღაცა თქვა 2-3 მარანი ღვინო შეთავაზებს, კი ბატონო, კარგი ღვინო არის, თქვა ქვევში დამზადებული კახური, ისე თქვა ქართული ტექნოლოგიებით ღვინო, მაგრამ ქართული ღვინით ვერ გააოცებ ისე ევროპას, ხო? კიდე რა გვაქვს? თხილის ხარისხი ფუჭდება, მიდის უკან და უკან. რა გვაქვს ახლა რო კი ვერ არ არის ხო? ახლა თქვენ ახლა ნახეთ, წარმოვიდგინეთ, რომ ჩვენ ახლა დავიწყოთ ახლა მაგაზე მუშაობა, ფიქრი და დავიწყოთ ეს უკვე კრიტიკული მასის შექმნა და ეს ყოველ წელს გინდა გერმანია, გინდა ჰოლანდია იღეთ, ანუ გინდა ესპანეთი აიღეთ, სხვადასხვა, აი ჩვენი წარმომადგენელი ყოველთვის უნდა იყოს მანდ, მაგრამ უნდა იცოდეს რა გვაქვს ხელში. ანუ თუ ხელში არაფერი არ გაქვს, რა უნდა შევთავაზოთ. მაგრამ როცა უკვე გვექნება საინტერესო შეთავაზება, უკვე ეს არის დიდი პოტენციალი, რომ ჩვენ ვნახავთ იქ დაინტერესებული პირი. ჩვენ ძალიან ბევრი მოვიყვანეთ სხვადასხვა მაგალითები, საზამთრო ქონდა, ნუკიტი, პამიდორი, აი ჩვეულებრივი წესით, ჩვეულებრივი ადგილზე მოყვანილი ბიოპროდუქტი რადიკალურად განსხვავდება სასუქებით შხამქიმიკატებით მოყვანილი პროდუქტი. რადიკალურად. მე არ ვამბობ, რომ მოდი ყველაფერი ერთდროულად გადავიდეთ. არა, ნაბიჯი, მაგრამ მაგაზე აუცილებლად უნდა ვიფიქროთ. ჩვენ გვაქვს ტექნოლოგიები, აი სხვადასხვა ტექნოლოგიები. მაგალითად, ერთ-ერთი არის ლიგნოქრომატიზაცია. ჩვენ შევამჩნიეთ, რომ როცა სასუქში ვამატებთ, აი ჯერ წეთოვანში და წეთოვანში როცა ვამატებთ გუმატებს, ჩვენ შეგვიძლია შევამციროთ მინერალური სასუქების გამოყენება და იგივე შედეგი მივიღოთ. ანუ რაც ნორმა ჭირდება, თქვათ პირობითად 10 კილოგრამი, ჩვენ შეგვიძლია გამოვიყენოთ 30%-ით ნაკლებით, 60%-ით ნაკლებით, ეს უკვე გვიჩვენებს, ნიადაგი გვიჩვენებს ყველაფერი. იქ ფოთლოვანი ისა ძალიან ბევრი ნიუანსები არის, მაგრამ ვამცირებთ მინერალური სასუქების გამოყენება. ეს მაგას ქვია ლიგნოგუმატიზაცია. მაგას ჩვენ შევთავაზებთ, მე უბრალოდ არ მინდა აი ის როგორ თქვენი ყურადღება რომ მოდით ხა გუმაძე ვისაუბროთ, არ მინდა. უბრალოდ რომ არსებობს ეგეთი ტექნოლოგიები. მე მინდა რომ ეს თავში თქვენ დაგჭეთ, რომ როცა ინტერესი წამოვა, ჩვენ უკვე დეტალურად მაგას გავივლით. ნახეთ ერთი კომპანია შელკოვ აგროქიმ და როცა გავეცანით ეხლა შხამქიმიკატების წარმოადგენელი, მე მგონი მთელი მსოფლიო არის წარმოადგენელი საქართველოში. მილიონი არის სხვადასხვა შხამქიმიკატების. სინგენტა, ბაერი, ისა ბასვი, ისა ჯუპონი, ეს წარმოებლები. ხო, და ანუ ყველა წამყვანი კომპანიები. მათ შორის მე კიდე სხვადასხვა ჯენერიკები ევროპიდან, ისრაელიდან, თურქეთიდან, ჩინეთიდან, ინდოეთიდან. და როცა მე დამპატიჟეს 2 წლის წინ მოსკოვში, უბრალოდ ეს 7 წელი მე ვიყავი თავიდან ბოლომდე დაკავებული ექსპორტით, იმიტომ რომ მე მაინტერესებდა ბოლომდე მინდოდა მე მეყვანა ეგ საქმე. და როცა გავეცანე, მე გავიგე, რომ ეს არის ძალიან კარგი კომპანია რა მხრივ. ამ კომპანიას აქვს თავიანთი ტექნოლოგიები, თავიანთი ესე იგი ნოუ-ჰაუები, აი როგორ ისა პატენტები. სადაც 100-ზე მეტი პატენტი. როცა მე ხელმძღვანელს შევეკითხეთ, თქვენ რატო არ მუშაობთ ახალ მოლეკულებზე, იმიტომ რომ ეს არის კომპანია, რომელიც აწარმოებს იღებს ჩვეულებრივი მოლეკულა, თვითონ აზავებს და შედეგი გამოდის სულ სხვა, ვიდრე თვითონ ორიგინატორს. რის ხარჯზე? იმიტომ რომ აქვს ეს ტექნოლოგიები. საიდან არის ტექნოლოგიები? იმიტომ რომ ეს არის საბჭოთა კავშირის ქიმიური მრეწველობის ნაწილი და ეს მფლობელი ვინც არის, მაშინ როცა იყო პრივატიზაცია, თვითონ არის აკადემიკოსი, ქიმიკოსი, ნახა ეს პერსპექტივები და უკვე 25 წელი ყიდის წაწარმოებს და ყიდის ამ პროდუქტებს. მე როცა ნახე ის როგორ მუშაობს,
აი შეხედეთ ეს არის კონტროლი. ანუ ავიღეთ ეს იგი მსხალი და დავასენიანეთ მონილიოზით. ნუ ჩვეულებრივი სიდამპლის დაავადება, ბაქტერია, ხო. და ნახეთ, აქ ესე იგი ეს არის კონტროლი, ანუ აქ არაფერი ჩვენ უბრალოდ უყურებთ, როგორ რა სიჩქარით ვითარდება დაავადება. აქ არის დამუშავებული ციპროდინილით. ეს არის სინგენტას პროდუქტი ხორუსი, ნუ რომელიც ვთქვათ, ქედს პრაქტიკულად ვერ გააჩერებს, იმიტომ რომ ყველაზე ეფექტური ქედზე არის. აი ნახეთ, 4 დღე იჭერდა, მე-6 უკვე ვხედავთ რომ რაღაც უკვე წამოვიდა, ნუ მე-11 უკვე ნუ ეს ხო ჯადოსნური არ არის. მაგრამ ნახეთ, აი ეს იგივე პროდუქტი ციპროდინილი, მაგრამ 11 დღე დაიჭირა დაავადებას. ეხლა მე რო ვეკითხები, მე ესო დავინახე, მე არ დავიჯერე, წავედი, ნუ შევეკითხე როგორ მუშაობს, რანაირად მუშაობს, უბრალოდ მითხრეს, რომ ძიმა, ეს არის ახალი ჩვენი მოგონება, ხო? ეს არის ჩვენი, აი, ჩვენ know-how, პატენტი და მარტო ჩვენ ვაკეთებთ ეგეთი ფორმულაციები. ეს არის მსხალი, ეს არის გარგალი, იგივე არის კონტროლი, ეს არის წამლით დამუშავებული, ეს არის ჩვენი წამლით დამუშავებული. სწორად გამიგეთ, მე არ ვლაპარაკობ, რომ ჩემი იყიდეთ. მე ვლაპარაკობ, რა უკვე მიდის მეცნიერება წინ. ანუ და არის ეს უკვე პროდუქტები ჩვენ შემოვიტანთ, რა თქმა უნდა. ამას არ შესაძლებელია, ხო? კი. გამოჩნდება დაავადება. აი ჩვენ დავასენიანეთ, სპეციალურად დავასენიანეთ. პრევენციის გაუკეთეთ. ეს პრევენციის ვაკეთეთ, იქ პრობლემა საერთოდ არ იქნება. პრევენცია რა საშუქებდება ისე? როგორ? რა საშუქებდება? ეს როცა ვითარდება დაავადება. მაგალითად, ამ შემთხვევაში, როცა მიდის ყვავილობის მერე, როცა ყალიბდება ნაყოფი, აი ამ დროს ეს არის როგორც ყვავილობა ვენახში, ჭრაკი, ეს პირველი მტერი არის მაგისი, აქ უნდა დაიჭირო ეს, როცა აბსოლუტურად ნაზი არის მცენარე, რომ სტრესში არის, მიდის გადაქმნები და ყველაზე ადვილად იჭრება, ნაზი არის ისა კანი და იჭრება ინფექცია. ამ დროს აუცილებლად უნდა გამოვიყენოთ პრეპარატები, რომ დავიჭიროთ ეს დაავადება პრევენციის სახით. თუ აღმოჩნდა დაავადება აი ამ დროს ძალიან ბევრი დანაკარგი ვერის წინ. პრაქტიკულად ზოგიერთი არ ვაშლის ხალი ნახავ დამბალიას. კი, დამბალიას და იყრება ქვევი. იყრება, კი ბატონო. ძალიან ბევრი. ხო. ეს პერიოდი რამდენია? ეს არის ჩვეულებრივი პროდუქტი არის, ნუ რეგისტრაციაში წერია ეს. ხო, ეს საწოლში შეიძლება გამოიყენოს, ხო? საწოლში საწოლში ნახავენ სხვა. საწყობში აი ავიღოთ ძალიან კაი შეკითხვა არის თხილი. თხილი ფუჭდება, აი რომ ვარდება, აი 24 საათში თუ არ აიღებ, უკვე მიდის დაავადება პროცესი, ხო. აუცილებლად ხო აი პრევენციის სახით უნდა აი კრეფამდე რომ ვიცით რომ ეს როგორ პრობლემი გველის წინ და მე ეს აფლოტოქსინები ჩნდება და ასე შემდეგ გამოვიყენოთ პროდუქცია, სპეციალური პროდუქცია არის ინსიგნია, ეს არის როგორც სხვადასხვა სიდამპლეების ეს არის პროდუქტი იქ რა არ წერია აქტიური ნივთიერებები, ფლუოროქსანილი, ციპროდინილია. ხო, ძალიან ბევრი დაავადებების დაავადებების კი არა, იმისი სიდამპლისია, ხო, სადაც სიდამპლის საწინააღმდეგოდ არის. და შეგიძლიათ ვეგეტაციის დროს გამოვიყენოთ, მაგრამ აუცილებლად ჩვენ ვურჩეთ, რომ უკვე როცა აი კრებს და მე მიდის შენახვაზე, ნუ გამოიყენე და გარანტირებულად კაი ხანი იქნება პრობლემის გარეშე. ხო. კი, რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა. გვაქვს კიდე ერთი სიახლე. ნებისმიერ სადაც არის სიდამპლე? სიდამპლე რა არის? ეს არის სოკო, რომელიც უკვე იწყებს ჭამას შაქარს. ბევრია. კი, ტენი, შაქარი და ვითარდება ისა. საერთოდ ადრე როგორ იყო? მცენარეს ჰქონდა თავისი იმუნიტეტი. და თუ გახსოვთ, აი 30 წლის წინ რა პრეპარატები საერთოდ არ იყო. ჩვენ ჰქონდა შაბი და შაბი კილი და ისა რა ქვია, გოგილდი. გოგილდი ნაცის საწინააღმდეგოდ, ეს ჭაქის საწინააღმდეგოდ. და არაფერი არ იყო პრობლემა. ანუ არ ლპებოდა ვენახი. ეხლა ისე ვერ მოდის თუ აი
თქვა ოქტომბერში არის მოსაკრეფი, პრაქტიკულად ეს უკვე შეუძლებელია მიიყვანო ვენახი კრეფამდე ოქტომბერში. აუცილებლად დალპება. რატო? იმიტომ რომ იმდენ შხამებს ვასხავთ მცენარეზე, რომ უკვე ვდგუნავთ იმუნიტეტს. და ამისთვის ჩვენ ნახეთ ძალიან საინტერესო პროდუქტი, ეს არის ეს არის კოლოიდური ვერცხლი. ეს იგი კოლოიდური ვერცხლი რომ მაგისი მექანიზმი არის ძალიან საინტერესო, მოკლედ გეტყვით. ეს ზრდის იმუნიტეტს მცენარეში. თუ ჩვენ გვაქვს ორი პროდუქტი, ერთი პლანტარელი არის, მეორე უნბი. უნბი ებრძვის კონკრეტულად ბაქტერიას, ბაქტერიციდი არის, სადაც აი ჩვენ ხელში ბაქტერიების საწინააღმდეგო, აი როცა ხმება, თხილი ხმება, რომ გაჭრით, იქ უკვე ხედავთ ისა სიჩავეები უკვე ხმება ხე. ეს არის ბაქტერიული უკვე დაავადება. ჯერ სოკო, მე ესე იგი ვარდება იმუნიტეტი, მე ჯდება ბაქტერია. და ამ დროს ჩვენ გვაქვს ორი პროდუქტი, ორი მექანიზმი. ერთი არის პროფილაქტიკის მიზნით, ეს არის დაბალი რაოდენობის ვერცხლი და არის დიდი რაოდენობის ვერცხლი. დიდი რაოდენობის ვერცხლი პროსტა რდგუნავს უკვე ბაქტერიას და ესე იგი უკვე შველის მცენარეს. ეხლა როგორ მუშაობს ეს პროდუქტი? მიდის ძალიან ცოტა, გექტარზე ხარჯვის ნორმა სადაც 0,1 გრამია. წარმოგიდგენთ, გექტარზე 0,1 გრამი. აი ძალიან ისე, მაგრამ მცენარე გრძნობს ამას და მიდის მუშავდება ეგრეთ წოდებული ელისიტორული მოქმედების პასუხი. და მცენარე აი სულ ხოძზე არის ისე რომ ვთქვათ. რა ძალიან მნიშვნელოვანი მომენტი არის. აი ავიღოთ სიმინდი. აი სიმინდში თქვენი იცით, როცა თქვენ იყენებთ, ვთქვათ, როდის ვარდება მცენარე სტრესში. პირველი ეს არის გერბიციდები. ამინდის ცვალებადობა, ქარი, მზე, ну რაღაცა სიცივე იყო, მერე ხო, აი ეს ტემპერატურის ვარდნა ეს არის სტრესი. ვთქვათ, სიმინდი არის 100 დღიანი, ну პირობით 120 დღიანი, ხო? და თქვენ თუ ერთი თვე გაქვთ, აი ესო დათვალოთ ეს დღეები, ვთქვათ, გერბიციდი დაასხით, 10 დღე სტრესში არის. გახსოვთ, რომ თქვენ სიმინდი რო იყო სტრესი რო მერე ისა ну ეს ცვალებადობა, ну სადღაც აი გამოდის 30 დღე. 30 დღე მცენარე არ მუშაობს საერთოდ. მაგრამ აქვს თავისი პერიოდი. ესე იგი 30 დღე მცენარე ისვენებდა, ისე რა ვთქვათ. რა გამოდის? ეს სად აისახება? ეს აისახება მოსავალზე. ხო, აი გრუბად რო დავთვალოთ, -30% თქვენ უკვე დაკარგული გაქვთ მარტო სტრესებიდან გამომდინარე. ну მე ვლაპარაკობ ის წყლის ნაკლებობა არის, ის წყლის ზედმეტობა არის, ეს კიდე სხვა პრობლემები არის. ჭია, თან დაავადება, რაღაცები. მაგრამ თუ ჩვენ ვიცით, რომ აი მოსალოდნელი რაღაც არის, ან ვთქვათ გერბიციდის დასხმა არის, ან რაღაც არის. გუშინ კახეთში ეგეთი იყო კითხვა და დახურულ აი ჩაბუკიანში, ეხლა თებერვალში უკვე წავა გადარგვა იმის ენერგიების. მაგრამ იქნება მე აუცილებლად მათი დასაწყისში ტემპერატურის ვარდნა. რა გავაკეთოთ? ანუ მცენარე ისეთ სტრესში არის, პროსტა დგას, არაფერს არ აკეთებს. იმიტომ რომ აი თუ სიცივე არის, გასაგებია, მაგრამ თუ დაავადა ტემპერატურა ისევ აიწია, ისე დაავადა, ისე აიწია, მცენარე ეგრე ვერ პასუხობს, ეს უკვე დგას. ჭირდება გარკვეული ხანი, რომ უკვე თბილარი და მე გააგრძელებს მუშაობა. მაგრამ როცა ჩვენ ვასხავთ ამ იმას ვერცხლს, მცენარე ვერ გრძნობს სტრესს. და როცა ისე ავიდა ტემპერატურა, აგრძელებს მუშაობას. დავადა ტემპერატურა არ აჩერებს ვეგეტაციას. ვეგეტაციას არ აჩერებს. აი ეგეთი არის. ეხება როგორც ბაქჩიურ კულტურას, საზამთროზე, ყველაფერს. ეს არის დოზა იქნება სხვადასხვა. ну თუ აი სიმინდზე არის დოზა, თქვათ 150 გრამი გექტარზე, ხეზე იქნება 300 გრამი. ეს ახლა გერბიციდების მიცემის მერე მიდის თუ მასთან ერთად. მასთან ერთად. შეიძლება ხდება, კი. რომ იმან არ გამოიწვიოს სტრესი. კი. ეფექტური ფასი რა გზაზე? ну სადაც ლიტრი იქნება 80 ლარი. ლიტრა. დიახ. 12 ლარი იქნება. სარეველასაც დაეხმარება ის. არა, კი, როგორ არა. რა თქმა უნდა. ეს პრეპარატი არის ნახეთ, სარეველა არის შხამის მოქმედების მექანიზმი.
ეს მოქმედების მექანიზმი ის არ რთავს. კი, სადღაც აძლევს სტიმულს, მაგრამ თვითონ მექანიზმი კლავს. ანუ აი ძირითადად გერბიციდი არის ჰორმონალური პრეპარატი. და ის ისეთი ჰორმონები ამუშავებს, რომ ის ჰორმონი კლავს მცენარეს. კულტურა ვარდება სტრესში. მოსაკლავად ეს დოზა არ კლავს იმას. ჩვენ გამოვიყოთ. კი, ამას არ დაეხმარება. მაგრამ აქ რა დავიჭირეთ ჩვენ? ნუ ეს პროდუქტი არის დარეგისტრირებული რუსეთში 2015 წელს. ეს არის ლომონოსოვის სახელმწიფო უნივერსიტეტის ქიმიკოსებმა, ისინი მოიგონეს ეს, დაარეგისტრირეს და ნუ სამწუხაროდ ევროპაში ვერ დაარეგისტრირეს, მაგრამ ყიდიან ყველგან ევროპის გარდა. ლათინურ ამერიკაში, იმაში, კორეაში, იაპონიაში, აზიურ ქვეყნებში და ჩვენ ჩვენს აქ უკვე დავნერგეთ ეს პროდუქტი, მაგრამ იქიდანაც მოდის ინფორმაცია. რა არის საინტერესო? როცა ჩვენ ხმარობთ ამას, ეხლა ინსექტიციდებთან არანაირი ის შეხება არ არის, ისე ჭიებთან და არა. მაგრამ ფუნგიციდთან ეფექტი არის სასწაული. ანუ ფუნგიციდი ჩვენ შეგვიძლია ნახევარი დოზა მივცეთ და იგივე შედეგს მივიღებთ. ფუნგიციდის ნახევარი დოზა. ზოგიერთ შემთხვევაში ჩვენ მქონდა ბაკურციხეში პროექტი 14 გექტარზე და ბიოგზით მოვიყვანეთ. ჩვენ მარტო ვიყენებდით ვერცხლს და არანაირი ფუნგიციდი. საერთოდ. ეგეთი შედეგი მივიღეთ. ანუ სიახლეები გვაქვს. ესე იგი შეგვიძლია შევამციროთ მინერალური სასუქების გამოყენება ან ლიგნოგუმატიზაციით, იმიტომ რომ ეს ფასი იზრდება სასუქების, ეს ლიგნოგუმატი როგორც არის მაგაზე არ იზრდება ფასი, ამიტომ ეკონომიური შედეგი იქ რეალური არსებობს. ესე იგი ეს ახალი წამლები, ახალი ტექნოლოგიების მეშვეობით მოყვანილი მიღებული სწავლები ესეც გვექნება და საინტერესო პროდუქტი არის ეს ეკოლოგიური ვერცხლი, რომელზეც თქვენ გაკეთეთ შედარება, თქვენ შეხედავთ რა შედეგს მიიღებთ. ანუ აქაც გვაქვს. ძირითადად მე რა მინდოდა, მე თქვენ გითხარით და რომ ჩვენ გავჭირით ეს გზა, რომ შეგვიძლია რეალიზაცია გავუკეთოთ. ანუ ჩვენ ვლაპარაკობთ, ჩვენ ვაკეთებთ რეალიზაციას და სერიოზული ვინც არის ექსპორტორები, ჩვენ მაგათთანაც გვაქვს ურთიერთობა. ჩვენ თუ არ წავიღებთ, სხვა წაიღებს. უბრალოდ მოიყვანეთ ხარისხიანი პროდუქტი. ეხლა სიმინდს ვერ წავიღებთ. სიმინდი ეს არის შიდა ბაზისთვის. ჩვენ გვაქვს ნაკლებობა სიმინდის. და ვერ შევედრებით ეხლა ფასს მაგალითად რუსეთს, ხო იქ უფრო იაფი არის. მაგრამ ჩვენ გვჭირდება ეს პროდუქტი, ჩვენ გვჭირდება. მაგრამ თქვენ თუ გექნებათ რაღაცა სურვილი, თქვათ, გაქვთ 10 გექტარი და თქვათ 9 გექტარი ისევ სიმინდი, 1 გექტარზე რა გავაკეთოთ, აი ჩვენ მაგაზე შეგვიძლია ვიმსჯელოთ. შეიძლება მოცვი იყოს, შეიძლება ბაღჩეული კულტურა იყოს, ოღონდ თქვათ სხვადასხვა მოყვანილი გემრიელი ხრაშუნა რო იყოს საზამთრო, ეს შეიძლება გავაკეთოთ. ახლა დინებადონ ახლა ჩვენ უკვე ერთ რაღაცაზე ვიწყებ შეთანხმებას რას გვია. რომ ის რა თქვენ ბზანეთ ვერცხლი, ხო? ის ახლა ის არის ახლა მაგრამ მე უკვე დამაინდა რასი. მე იქ მე გახსოვთ სურათები გამოგვიზარეთ, მე თქვენი გადააგზავნეთ რუსეთში და იქ მე მითხეს რომ მე ხელი არ მოგვიტყვი სტრესში ასე გახსოვს რა. მე ის მივესწრე კიდე თქვენ რომ გამიგზავნეთ ბიოისენი, გამიგე? ახლა დავიწყო. ესე იგი ჩვენ რადგანაც აქ სიმინდი წარმოებლებია ძირითადად, ხო ასე? ესე იგი პირველი ის რომ სტრესში სიმინდი არ ჩავარდეს, შეგვიძლია ვიხმაროთ ისაც თქვენ ბრძანებთ, გამიგე? და რომელიც ჩვენ მოსავლიანობის ხრივ, მიტომ არის ჩვენი სიმინდები რა ხდება, იცი აწერია, კონოგას იგი, რომელიც 120 დღეს შემოდის 150-ის მერე. რატომ? იმიტომ რომ უგრძელდება, სტრესში რო არის, გამოვიდა და მერე იწყებს მუშაობა. ხომ ასე? ეს ერთი. მეორე, აი თქვენ რომ ბრძანეთ, რომ ხომაგა ჩვენი დიდი პრობლემაა, კიდე სასუქებით პრობლემა გვაქვს. ძალიან დიდი. ყოველწლიურად ის ვერ დალაგდა, რომ ფასები დალაგდეს. ხან ეს ახლა მაგალითად ისე მოიმატა MPK სასუქების რასაც ქვია. აი თქვენი პროდუქცია, რომელსაც თქვენ ამბობთ ისენი არა, ბიოისენი არა, ისინი MPK-ზეც მუშაობს და იმაზე აზოტზეც, სუფთა აზოტზეც. კი. ეს შეგვიძლია ჩვენ გამოვიყენოთ როგორც თესვაში, თესვიც მერეც, ხო ასე? და აი როცა თქვენ შეგავთ აზოტს მაგალითად. ესე იგი, აქ არის ორი მომენტი. არის ქარხნული წესით შეიძლება, ხო? მაგრამ ეს ვერ მივახციეთ. ეს იმიტომ რომ ეს პრაქტიკულად მათ შენ მოგიწევს
ხელით პირდაპირ ჩვენ გავაკეთეთ სათესებში, როგორ იყრება, მერეც ფქვნილი და ეგრე ჩვენ მე ის ვერი 200 გრამო გიდის კონკრეტულად на тонну. 400 გრამი ტონაზე. 400 გრამ на тонну. ახლა დაუშვათ ჩვენ გვაქვს MPK გვინდა თესვით რო შევხვაროთ რომ 5-დან 6 ბატონ 250 300 კილოგრამი და 200-დან 300-მდე ასე 400-ას უკეთებ ხანდის ხო ხო სეზონზე გამომდინარე ხომ მე ხო სამესი ასე ვაკეთებ პირველ წელს ვაკეთებ თვითონ მეც მე მეორე წელს ვაკეთებ და მესამე შეიძლება საერთოდ რა წელს ვაკეთებ საერთოდ გავაკეთებ სასწრაფო აი მაშინ თესვაში ხო ისო და იცი როცა ჩვენ ვლაპარაკობთ სასუქზე, ხო, ნიადაგში სასუქი ყოველთვის არის. აი ყოველთვის. აზოტის გარდა. აი აზოტში გვაქვს დეფიციტი. იმიტომ რომ აზოტს ჩვენ ბევრი უცბად ბევრი გჭირდება, როცა მიდის ვეგეტაცია, ამ დროს აზოტი რაზე არის დამოკიდებული? ბაქტერიებზე. ხო. კი, არ არის, ხო. ანუ გვაქვს ნაკლებობა. ამ დროს ჩვენ უნდა დავეხმაროთ აზოტით. მაგრამ ფოსფორი, კალიუმი და ვთქვათ სხვა ელემენტები. ნუ მიკროელემენტები ჩვენ შეგვიძლია ფოთლიდან მივცეთ, ესეც კარგი გამოსავალი არის, მაგალითად აი 3-5 ფოთლის ფაზაში ცინკი კარგად მუშაობს, ბორი კარგად მუშაობს. ხო, რატო? იმიტომ რომ ის მოქმედებს იმაზე ნაეტად ნაბრაზავანებისა მტვერი რომ ისი კარგად დამტვერვა მოხდეს. ხო, ანუ ეს ფოთლიდან შეგვიძლია ეს ყველაფერი დავალაგოთ, მაგრამ ფოსფორი, კალიუმი არის ნიადაგში. და ნიადაგისთვის პირველი რა არის? ფესვის განვითარება. ამიტომ ჩვენ რას ვაკეთებთ? ნუ ძალიან კარგი პირველი ეს არის თესლის დამუშავება, მაგრამ თესლი დამუშავებული არის უკვე, მაგრამ აქაც შეიძლება ეს ინოვაციები გავაკეთოთ. მაგრამ აი ეს როცა შევდივართ 3-5 ფოთლის ბაზაში, მე კიდე ნუ თუ ორჯერ შევდივართ, ორჯერ მივცეთ, თქვათ აი ეს ფესვის განვითარების პრეპარატი რა არის? გუმატი ვერცხლი. ძალიან კარგი კომბინაცია არის. იაფიც ჯდება, შედეგი არის იდეალური. იმიტომ რომ ისინი მუშაობენ როგორ აი აჯანსაღებენ მცენარეს. გერბიციდთან ერთად და გერბიციდის გარეშე შეიძლება? შეიძლება, რა თქმა უნდა. გერბიციდ მეორეჯერ თუ ერთხელ? არა. ყოველ, აი როცა თქვენ შედიხართ, მაგალითად, პირველ ისა ჭიაზე ხო შედიხართ, სადაც 8 ფოთლის ფაზაში, მატლებზე ხო? შედიხართ, მაშინაც შეიძლება კი აბა რა. შეიძლება. შედიხართ, უკვე ხარჯავთ, მაქსიმალური ვეგეტაცია რამდენი უნდა იყოს? თუ მნიშვნელობა რა? სანამდე ნიმეზე значит, მე ვერ შეხვავდი, უკვე გაიზრდება როგორ შეხვავდი. არა, გარიდან უასო. ნუ ეს გავიაროთ, კარგით, ეხლა ის როდის რანაირად უნდა შეიტანოთ, ეხლა რო უნდა შეასხუროთ, ხო? დრონიდან. კი, ფაიმე დრონიდან. სუპერი. რა თქმა უნდა, მე უკვე ისა. ჩვენ მინაგალითად რა? კარგი 30 მეტრო და როგორც დავია. Каждый 30 метров. Что мне было проблема сюда? Трактором ездить. Ясно. Что мне проблема максимально. ხო და აი ესე იგი სადღაც 15 წლის წინ ჩვენ დავდიოდით ჩეხეთში და ვსწავლობდით ხორბლის მოყვანა. ისინი შედიოდნენ ხორბალში 12-დან 12 ჯერ. შედიოდნენ იმაში. მოსავალი 10-დან 14 ტონამდე. ხორბალი. ნუ უნდა გითხრათ, რომ იქ კლიმატური პირობები სხვა არის, იქ მზე არ აწუხებს, იქ ყოველთვის ნისლი არის, ძალიან, ნუ კარგი პირობები არის. მაგრამ ნუ იქ დაავადებები არის, დაავადებებს ებრძვიან, მაგრამ სულ ყოველთვის აძლევენ, კვებავენ და 10-დან ესე იგი 10 ნაკლები ტონო ეს არის კატასტროფა, ნუ 14-ზე ნობელის პრემია უნდა იყოს. რო შეხედათ, ნუ აი დგას ეს ხორბალი მაგარი ის არის. ისე რომ გააკეთებთ ხელზე, აი გრძნობ რო ის ტონაჟია. არ ამგონია მე 5 და 6 გექტარზე უცხოეთში რომ მე სიმიძე ხანა გაასწინოს. 5 რას ლაპარაკობ? ისე სულ ყველაფერი არის, აი მიდიხარ 5 გექტარზე გადასავენ მაგალითად. დათესავენ. აი იქ არის გზა ხო არის, იქ არის ტყე. და გზა და აი ნაპირი არის ხო ტყემდე. არც ერთი გოჯა მიწა არ არის. არა, ისე და მოსავალი არ მოვა კარგი, მე მგონი არის. არა, თუ არ მოვა კარგი, არ უნდა დათესო, ხო? 3 და 4 ტონა რა მოსავალია. ახლა თქვენ ბძანეთ ხორბალი კახეთში.
რამდენი საშუალო მოსავლიანობა კახეთში? ნუ სტატისტიკურად 2 ტონა. 2 ტონა. 2 ტონა. 2 ტონა 12. ხო, რო იძახიან ასე არა 2 ტონა იქ მოსავლიანობა საშუალო. ზოგიერთმა შეიძლება მოიყვანოს 10 ტონა, მაგრამ ეგერ ვაფშე არ მოყავს მოსავალი. არ მოდის მოსავალი. მე ვუთხარი მაგის არის რომ სამეგრელოი ჩვენთან საშუალო მოსავლო სიმიც რამდენია ბატონები? იქნება მაქსიმუმ 6 ტონა, არა ელვარ ბატონო. 6 ტონა. მეტი არ მოვა, არაფერთ არა. ჰიბრიდი? თქვენი ხარჯები შეუძლებელი. არა, მე შეიძლება მივიღო, მაგრამ ჩემი თქვა არ განისაზღვრება. ანდა მე დაუშვათ 100 გექტარი მაქვს. 100 გექტარი დანახარჯი ასევე შეერთებია. გამიგე? აქ შეიძლება მოვიდეს 12 ტონა, მაგრამ ეგერ მოვიდეს 4 ტონა. გამიგე მიწას რა. 4 რო არ მოსულა და 4 რო არ მოსულა, იყო ასე შემთხვევები, ამიტომ ნაკეთი არის. აქ საერთოდ ჩვენი მიდგომა არის კომპლექსური. ეხლა ჩვენ როცა ვლაპარაკობთ ეხლა თქვა წამლებზე, საცუქებზე, ეს არის ჯაჭვის ერთი რგოლი. ანუ ჩვენ შეგვიძლია მაგი გავასწოროთ, მაგრამ თუ სხვა რაღაცა შეცდომა იყო დაშვებული, ტექნიკა ისე არ მუშაობს, არასწორად არის გამოყენებული პრეპარატები, ქარი იყო, გაანიავა ეს ყველაფერი, წვიმა წამოვიდა. ნუ არის ბევრი ნიუანსები. მერე ნიადაგი. ეხლა ეს ნიადაგიდან საერთოდ ყველაფერი იწყება ნიადაგით. მაგრამ ნიადაგი ეს არის ცოტა გრძელვადიანი პროცესი. თუ ფერმერს არ აქვს ხალისი რომ ფული არ შემოდის იქიდან, არაფერს არ გააკეთებს. თუ არ დაინახავს პერსპექტივას. მაგრამ იცოდეთ, იმიტომ მე გითხარით, რომ ნოუტილზე ჩვენი წინადადება იქნება, რომ აუცილებლად რომ შემოვიყვანოთ ეს ახალი ტექნიკა, ახალი ტექნოლოგიები და ვაჩვენოთ რეალური შედეგი და არა მარტო ჩვენ, ანუ ჩვენი სპეციალისტები, არა. ვისაც ტექნიკა, ეხლა რუსეთში არის სადაც მე მინდოდა არგენტინიდან, მაგრამ არგენტინიდან ერთი ჩამოსვლა, ერთი 5,000 ევრო უნდა გადაიხადო ადამიანს. რუსეთიდან შეიძლება თვითონ მარშრუტზე დაждდება სპეციალისტი გამოვა, აჭამე ის იგი და ესეც კმაყოფილი იქნება. ჯერჯერობით ეგეთი არის ურთიერთობა. არის კომპანია რუსეთში, ვინც აწარმოებს თვითონ ამას ის სათესებს. და მე ამათ შევთავაზე, ანუ ჩვენი სახელმწიფო თუ იყიდის, თქვათ, ერთი ან ორი სათესი გამოვაყოლებთ, რა სამბოთ? იქ და დარჩება თქვენთან იმუშავე და ისა. ამიტომ რაღაც არის ეს მომენტები, რომ ეს შეგვიძლია გავაკეთოთ ეს ანალიზი, ვაჩვენოთ და ისე გადავწყვეტოთ რა გავაკეთოთ, საწავიდეთ. თორე ეხლა აი პირველი, რა თქმა უნდა ეს წავა ის თქვა სასუქების, იქ ოპტიმიზაცია გავაკეთეთ, იქ გავაკეთეთ, მაგრამ ნიადაგი აუცილებლად უნდა მოვაწესრიგოთ. ეხლა თქვენ წარმოვიდგინეთ, როცა მიდის ხნა და მონოკულტურა გეტყვით. და მიდის ისე იგი ხნა 25 სანტიმეტრზე. აიღეთ ბური და გააკეთეთ ხვრელი. შეხედათ, რომ 25 სანტიმეტრის ქვეშ ბური ვერ წავა. 25 არის კეთება ჩვენ და. იმიტომ რომ ბეტონი არის, აი ეგეთი იქნება მიწა. აი მაგას ხო სიმინძე როგორ გადის ფესვი? ფესვი არის 2 მეტრამდე, ხო? და თქვენ შეხედეთ სიმინძე წავა ეგრე ფესვი და ეგრე მე გაგრძელდება ის ჰორიზონტალურად. ის ვერ დაამტრევს ამას. და იქ უკვე დიდი მოსავალზე ლაპარაკი აზრი არ არის. ის ახლა უკაცრავად რომ მაგი ეხება როგორც საქართველოს მემატკო მეგობრებმა მოსახლეობა მისის ასე. მოსახლეობა დაიწყებს რო ისიც 3 დღეში უნდა კიდევაც დახვნას, მეორე დღეს დაფარცხო და მე ეს ეხება მოსახლეობა. თორე ახლა აქ ჩვენ ვიძვართ, ახლა ჩვენ საქმეს ვაკეთებთ და ჩვენ მაგალითად ახლა ყანები ჩვენი მაგალითად დახნულია. გამიგეთ 30-35 სანტიმეტრს დაუშვა. მაგრამ კიდე რა გვინდა იცით და ამის მერე ისე გვინდა რომ ფრეზებს უშვებთ. იმაზე ჩიზეს გაუშვებთ კიდე ხმად და მე ჩვენთან ლაპარაკი. ჩიზეს უკვე ამპლობთ ამ. აბარა, მიგე გვეტყვი მე სირშიტორი თქო რომ ძალიან მაგის არის რომ ჩვენ ხო ყოლია შევთან რომ ხალისხამ თესავდი და დამუშავე მოვიდა და გადაუსვევი ბეტონია მე ბეტონი თესვის დროს წარმოგიდგენიათ რომ თესვის დროს გადაუსვევი მინახია ბიჭები და მუთხარ ასე გადაუსვევი ხელი მიგე ამის გვერდი რა არის როგორ ხერაფთანე ბეტონი ისე ჩვენ გეგმაში რა გვაქვს? ჩვენ ადრე როცა ეს ვლაპარაკობთ იმაზე ჩვენ ტექნოლოგიებზე ადრე ხო? ეს ვაჩვენებთ ყველაფერი ტელევიზორში, მაგრამ ეს ჩვენ არ გქონდა დალაგებული რეალიზაცია. ეხლა ჩვენ რეალიზაცია გვაქვს დალაგებული და რეგიონების მიხედვით, კულტურების მიხედვით ჩვენ საწყის ეტაპს ვაჩვენებთ, აი მაგალითად მოცვი. ეხლა მოცვზე როგორც კი დაიწყება სწავლობები, ჩვენ დავიწყებთ ნულიდან, გავალთ ბოლომდე
როგორ მოიქნება სადემონსტრაციო იქნება თან უნდა იყოს თორე სწავლად და ნახავთ თორე ლაპარაკით დაფნას დავიდა ჩვენთან არა მეგობრებო დაფნა ძალიან კარგად მიდის აი ძალიან ჩვენთან უკვე დაიწყო დაფნა და დაფნის პრობლემის არა მაგას იქნება არის ძალიან დიდი დაინტერესება დაფნის დიახ ეს არის და ეს ნოუტილი ეს ჩვენი ძინემიწებია ის ტექნიკა და მოხდა შეწყვეტილება ყველასი ლაპარაკი დასავლეთ საქართველოში ძინემიწები აქვს შეიძლება ის გაწული სათესები სათესი არის ძალიან მძიმე 3 ტონიანი სათესები არის ის უბრალოდ ის თქვენ ის ჭრის ამას და თევს მაგრამ პირველ რიგში რა არის ეს ჯერ უნდა გააფრიერო ეს ნიადაგი просто ეს ძილი უნდა ეს სადაც ეს პლუჟნე პადოშო მაგას ქვია რუსულად უნდა დაანგლიო მე უნდა იქ არის ეხლა მე ისე ზედაპირულად ლაპარაკობ ხორბალი ზესუმზე და ასე შემდეგ იქ არის ძალიან კონკრეტული ისა მოვა სპეციალისტი ნახავს როგორი არის თქვა მძიმე მიწა უკვე თქვენ გექნებათ ესე სია პირველი რა უნდა დაითესოს მეორე რა უნდა რასთან ერთად შეიძლება იქ არის კიდე დუალიზმი არის ერთი და მეორე კულტურაც ითესება რომელიც ფარავს აი მაგალითად ერთმანეთს შეცვლილებენ ინარჩუნებს ნესს იქ ძალიან ბევრი არის საინტერესო მიღწევები უბრალოდ ეს ყველაფერი უნდა ვაჩვენოთ და კონტროლიც უნდა იყოს კონტროლი ესე საჩვენებელი და სპეციალისტთან წვდომა ახლა ჩვენ რასაც ვისაუბრეთ და უშუალოდ ჩვენ დაგვჭირდება და უშუალოდ ჩემ თავზე ლაპარაკობ და მე მეგობრების გადაწყვეტა მე ხელმისაწვდომობა მაგრამ შენ ტელეფონზე იქნება თუ როგორ იქნება ფონო აბა ყველა მიცნობს მე მაგ თქვენ ტელეფონზე მიგე მაგრამ ის თბილისში გაქვთ ხო ყველაფერი თბილისში კი ჩვენ გვინდა რომ საქმე ბოლომდე მივიყვანოთ და ეს არის მთელი სტრუქტურა სადაც უბრალოდ ჩვენ ვაჩვენებთ მოდელს მაგალითს და რა მოდელი ჩვენ წავალთ მაგრამ ჩვენ გვჭირდება დახმარება სახელმწიფოსგან იმიტომ რომ სახელმწიფო აუცილებლად უნდა იყოს ჩართული ამ პროცესებში იმიტომ რომ არ უნდა იყოს მიკერძოებული ეს ყველაფერი ყველგან ნებისმიერ წამყვან ქვეყანაში სახელმწიფო დგას სათავეში მე ეს ვხედავ აზერბაიჯანში როგორ მუშაობს უზბეკეთში მე ივლისში მქონდა თურქეთში ესე იგი მოსკოვში მე მქონდა რაც საქმიან წრეში გამოსვლა მე საუბრობდი საქართველოში სოფლის მეურნეობის პერსპექტივებზე და როცა დავამთავრე დავჯექი ჩემ ადგილას უცბად მოვიდა ერთი კაცი და მითხრა გამარჯობა მე ვარ უზბეკეთის ესე პრედსედატელი торговой палаты ანუ სავაჭრო პალატის თავმჯდომარე ძალიან სასიამოვნოა ველოდებით ნადადებას რა უნდა ისე მოდით თქვენ საქართველოს თავი დაანებეთ მე თქვენ მოგაწვით უზბეკეთიდან საქონელი იმდენს რომ ვერ სიზვლებათ ფულის ჩადება არ გინდათ მე თქვენ უბრალოდ თქვენ გვერდში ვიქნები თქვენ მიდით მოლაპარაკებაზე გააკეთეთ საქმე საქონელი ჩემგან მე ვთხარი თქვენ ვერ გაიგეთ ალბათ მე საქართველოსდან ვარ მე მაინტერესებს საქართველოს განვითარება აი ვინ გამოხმაურა ნუ სურგი როცა არის აი ხო ყველაფერი მაგრამ ახლა მართალი უნდა ვთქვა ჩვენთან ისა დიმა ბატონო სოფლის მეურნეობის რაღაცები ქაოსურად მიდის ქაოსურად მიდის არ არის აი დაგეგმარებული არაფერი აი ახლა ჩვენს დაჯი ქაოსურად მუშაობს მართალი ვთქვა ჩვენ ახლა ხან ერთ ვიწას დავამუშავებთ ხან მეორეს დავამუშავებთ ხან მესამეს დავამუშავებთ აქ არ არის აქ მაგას ნება აი მართალი უნდა ვთქვა ახლა ქვეყნის ნება არ არის რომ აი სოფლის მეურნეობა უფრო ძლიერი იყოს აი რატომ ავიღეთ ახლა აი თქვენ რომ ბძანეთ ახლა რომ აი დავუშვათ არის მოცვი ხო აი მოცვი დავუშვათ მოცვი აბაშაშის მოვა და მიგეთ მოდის მაგრამ აგერ თამაშები ეს ამიგაცია ჩვენთანაც მოგა მჟაველიანები უნდა ყველაფერი მაგრამ ახლა ის ნიადაგია და ჩვენთანა ჩვენ ბუნება გჯუხნის ამას თორე აბა იქ სადაც თქვენ ბძანეთ არა იქ ხელოვნურად ბელორუსიაში მაგ მოყავენ ხელოვნურად გამიგეთ იქ სპეციალურად უქნიან მაგას ნიადაგს ჩვენთან ნიადაგი შექმნილია მაგრამ ბელორუსიაში მოყავთ იმაში საფურებში გამარჯვებით ხოლმე აი ეს ნება რო იყოს ჩვენთან ახლა ჩვენ რა გვიჭირს რა ჩვენ გვაქვს რომ ჩვენ რო ვიცოდეთ რომ აი ჩვენთან რაღაც აი ეს სიმიდი თქვა უდგარულად აი ეს სიმიდი გვაქვს და ამ სიმიდს რა თქმა უნდა რომ პრობლემა არ გვექნება ჩვენ ამ ფასად გავყიდით ან დაუშვათ წაიღებს იმას სიტყვაზე ვლაპარაკობ რომ მას აქვს თავის
ჩვენ ერთი კი არა, ისე დაინტერესდება ხალხი, ხოლოს მოიგო. კი. აი, თქვენ რომ ამბობთ იმის არ იყოს მოცვის, რა მიგეთ? მოცვის ისეთი ფენომენია, მე გეტყვი საქართველოში მე მგონი არის приблизительно 3200 гектаровი ტიტიში პიცო. თუ არ ვცდები, არა? ნუ 7000 ტონა მივიღეთ შაშა. 7000 ტონა, კი ბატონო. მაგრამ კიდევ ლაპარაკ, მე გეუბნები თქვენ ჩემ მას გეუბნები. რა წლები წავა, ეს ნენელა წავა უკან და რატო? რატომ წავა უკან იცი? იქ არ არის სპეციალისტები, რა მიგე? მე მქონდა შეხება აქეთ დასავლეთში მოცვის ბიჭებთან, რა მიგე? აი თქვენ რომ ამბობთ უხარისხო არის, რა მიგე? ჩვენ ბუნება გვაძლევს რომ კარგი მოდის ჩვენთან, თორემ ის რომ რა ხომაგას, აი ჩინელები რომ აგერ მეგობარი ახლა ჩინეთში, რა მიგე? და სოფლის მეურნეობა რომ ნახა, კაცი გადარეული ჩამოვიდა, გადარეულია, აი კაი გაგებით ლაპარაკობ, აი სოფლის მეურნეობას როგორ პატივცემენ და მე ჩინელები მაგას, ირა ბატონო ხო იცი? აქ დაყრია და კაკალ ამოიღებენ მაგას სტანდარტულად გათვლიან ყველაფერს. ჩვენთან ავიღებ ჩვენ ჩაყოლ კაკალში, თავს მოუკრავთ და წავიდათ გორვამბო. მიტომ არის 30% ტოჟი ბოლში. ნობა, გამიგე? კიდე ბევრია 20% ხარისხიანია, გამიგეთ? არც მაგ იქნება, გამიგე? იმიტომ რომ ჩვენთან არ არის ბიჭებო და ახლა აი თქვენ რომ ძალიან ეს ჩვენ ახლა გიჟები ხარ ვართ კაცო. ჩვენთან რომ ისეთ პროდუქცია იყოს აბაშაში, რომელიც უფრო მეტფულზე უგვაშოვიებს. რა თვინე სულელ ხარ გადავყევ აი თქვენ რომ ძალიან მაგის არ იყო ი ჩვენ სიმითი კი მოყვას მაგრამ მითხარით ეთ რომელი ანგარიშო თქვენ წვალებას და მას როგორ თქვენ შრომას მარტოში რომელი ანგარო რომელი წერთ რომ მე ხელფასი თქვენ მე პატრონად განაცვალ ჩვენ არ წერთ მაგას რომ მე აქ ია შენი შრომა ამდენი დღის არაფერი არ გიხსნა გამიგე ჩვენ კი უსტურად მექანიზატორებს ყველაფერს არაფერი ჩვენ გიჟები ხარ ვარ ჩვენ ავდგები და იმ პროდუქციას გამოუშვებთ მაგრამ როცა გვეცოდინება ჩვენ რომ ეს პროდუქციას მე გამოუშვებ ეს გაიყიდება და მე როგორ 5 წლიანი პროგრამა მაქვს იმარ ვამბობ და ბიჭებო თქვენ ასე და 5 წელი ჩვენს მოვკიდებთ ხელს გასო გამიგე რატო ჩვენ და ყველაფერი მოდის აზერბაიჯანში გამიგე მაგრამ ჩვენ მივაყიდით რა ხომ მაგას ამ სიმი და მოვიდას ბაბა არ ვიდა თავიღალი ამ სიმით დამღალა გვამოკოთ ეს სიმი აი მესერება რას ამბობს აი კიდე ერთხელ ეს არის პროდუქციის წარმოების ფაქტორები. აი რა, შეგვიძლია ვაწარმოოთ, თუ არ შეგვიძლია ვაწარმოოთ. ხო და მოდით კიდე ერთხელ გავიაროთ. კლიმატი გვაქვს. ადამიანური რესურსები თქვენ არსებობთ. პრობლემა არის, მაგრამ კი, მაგრამ ჩვენ როგორ არის? 400000 ხო არის წასული ეხლა ისა ოფიციალურად. არა, ნუ ჯერ კარგი. ყველას ჩვენ ყველას 50 ლას იქნება დაყავთ მაგრამ ჩვენ არ ვარ ზადე ამდენ ჯეში ვიხარ იმიტომ რომ ვიღა ერთ პროდუქტს არ როგორ არა გოთოშია და იმას მუშახელს ვიშოვით მაგრამ ღირებულებას ის რასაც აწარმოებთ ის ზუსტად მაგაში არის საქმე ჩვენ შეგვიძლია გადავუხადოთ ადამიანს ვთქვათ აი ხლა ჩვენ ვლაპარაკობთ ვაშლზე ხო ვაშლის ბაღები რა თქმა უნდა ისა მე მეუბნები რატო ეგრე ისა ნახეთ ისა რამდენზი აი ხლა ვაშლი მე დავთვალე 30-40% არის ათხოვდი ეს იგი 60% მიდის ექსპორტზე 40% რჩება აქ რატო დაბეჟილი არის გაფუჭებული არის სწორად არის მოკლეფილი ეხლა ვეკითხები ადამიანს რამდენ სუხთი ხელფასი 70 ლარს და დაკარგე ამდენი. როცა ჩვენ ეს ყველაფერი და დიდი ბაღია და მე მითხრა 185,000 ლარი დამიჯდა ისა. კი ბატონო დაგიჯდა აღება ხო. მე ეხლა შენახე შენ გაქვს თქვა დაკარგე 400,000 ისა 400 ტონა. გადავიყვანოთ ეხლა ფულში 2 ლარად ყიდის ვაშლს, კარგ ვაშლს. და 400 ტონა გადაამრავლე 2 ლარზე. 800,000 რა ეკონომიას აკეთებ ვერ გავიგე. არ შეგიძლია მოუმატო 100 ლარი, გინდა 200 ლარი გადაიხადე და იცი პეჩატკები ჩააცვი და ეგრე მოკლიფე ისა გორში ნახევარი სამეგრელო გორში მუშაობს რო ვიყავ ვაშლის სუბსიდირება და ნახევარი სამეგრელო იქ მუშაობს. კი, აქედან ვიდეო. ზამთარში უკვე იქ მუშაობდნენ მეგრელები და ახეთში აქედან არიან უდიდი იქიდან და 100 რაღაცა სუბსიდირება. ბრიგადა. მაგრამ ეს ადამიანური რესურსები გადაიხადე ეს ფული და მე ვნახოთ გადაიხადე ეს 150 ლარი იმაში კრეფაში ოღონდ კარგად მოკრიფოს ხო თუ თუნდაც გაუში დღესო გაუში ნოტოვებ ამას ბრიგადა წავა ბრიგადა გაუში
მე ვნახოთ ეს 15 კაცი რო დაკარგავს თითო კაცი 150 ლარი დღეში. მოძვეს ესეა შუადღეს ვერ მოკრიფავს ფაზა უნდა შეუჩენო აი ცოტა ყეფამა კიდე მოწვევ დაზარალდება და უკვე შუადღეს არ აკრეფინებენ მოძვ და გადაიხადე ფული და ეხლა დავთვალოთ უღილს ფერმერს მეპატრონეს გადაუხადოს კარგი თანხა იმას უღილს ამ ეკონომია რო აკეთებს ამაში გამოდის რომ არ უღილს ჯობია გადაიხადოს ფული კარგად მოკრიფოს და შეამციროს ის ხო მაგრამ გატანა უნდა კონდეს დალაგებული ზუსტად ხოდა მე საიდან დავიწყე თუ იქნება აწყობილი გატანა მაშინ შეგვიძლია ყველაფერი დავალაგო ერთი რაღაცა მინდა შემოგდავალო გადავიხადე ფული ვისთვის ეს ფული როგორ ვის მუში არა შენ რომ გინდა იმას მაშინ ერდა იგივე დროს შემოდის მინდი ჩვენთან დაუშვათ ერდა იგივე დროს შემოდის ხილი ერდა იგივე დროს აგროტექნიკა ერდა იგივე უწევს ნებისმიერ სხვადასხვა კულტურას ხო ფიზიკურად ის რაც უნდა გავაკეთო მუშარა იმ საქმეზე გადავყავდი მე წელს დაიწყო ერთ რაღაცაზე გეწვით პირადად მე რომელსაც ვაკონტროლები 60-70 ლარი დაიწყო ერთი მუშის დაქირავება და როცა 70 ლარი დაიწყო მე 100 ლარი გავიცი მაგრამ 15-20 დღე მაინც დავაგიარი თუ მუშარი ყავდა აი სასაკ მე ტექნოლოგია კი ბატონო ტექნოლოგია მეცნიერა ის ტექნიკა რომელიც აუცილებელია ჯერები ახლა გიამბრძანა კლერს სამი საკარბიჟო მონაკვეთია გასაგული ვიზის დამედია გმინდა რა ქვია სახელმწიფო და 1 ჰექტარამდე 7000 მეტრომისას სხვა მაინც ამუშავებს არა აი დღეს უნდა დღეს მოხდა ელოდება იმ დროს როცა მიწის ხმის ხარისხი კარგია მიწა ხმის დროს კარგაცვია მე როლ სამდრეში მაგას დაფარსავდა მე სამდრეში მაგას მიატესდა და რატო იმიტომ რომ როცა მზრალი ხმა ჩვენ 25 სამდრეში როლა მაშინ ტექნიკა პასუხს იმ სიზლერის ტექნიკა რო იყო ოჯახაშენობა რო მოიგონეს აბაჟანებმა გახიგეს ძლიერი ტექნიკა რო ისე კლეს თომარა იმას არა აქვს ამას არა აქვს და მე აგერ ფარდ გინახია აბაჟანში გია ერთწელიწად მახსოვს რომ სიმინდი 25-32 ლარი იყო და სიმინდის ჩაბარება არის 25 იყო და დღეს ამდენი 20 ლარი ახლა ჩაბარება ამისანა მას გინახია იმ დროს მაგრამ პროდუქტი ახლა პროდუქტი რასაც ხარჯა ოთხს ციგებია შეიძლება მე თქვენ გიპასუხებ როგორ ჩვენს მაგაზე ვფიქრობ და მაგაზე ვაანალიზებთ როგორ გაკეთეს ეს ყველაფერი მაგრამ დღეს მე ინფორმაცია გაწვდით ჩვენ რას ვაპირებთ და ჩვენ რას ვაპირებთ აი მომავალში გაკეთება რა ჩვენ დავალაგეთ რეალიზაცია ჩვენ გვაქვს კონტრაქტები ქსელებთან ჩვენ ვიცით მოთხოვნა რა ქსელებს ჩვენ ველაპარაკებით ჩვენ ფერმერებს ვიწყებთ საიდან მოცვი ატამი ვაშლ ატამი რაცაც ტრადიციული არის ჩვენი უბრალოდ დღეს არ შეგვიძლია გავიტანოთ ვამზადებთ ნიადაგს იმისი ბროკოლი ყვავილოვანი კომპოსტო აი ზამთრის პერიოდში რა შეიძლება მოვიყვანოთ თქვა იმაში დახურულ სივრცეში დასავლეთში პირდაპირ აი ხო მწვანელი ხო ეხლა მწვანელი უკვე უზბეკები ირანში ისე ამზადებენ იმას ცერეცო სოხრახუში ეს უკვე საინტერესო არის მაგრამ საინტერესო არის ბაზილიკი საინტერესო არის ესეც კარგი ის არის მოკლედ არის რაღაცა კიდე მომენტები ნუ სალათების ფურცლები არის საინტერესო აისბერგი არის საინტერესო არის რაღაცა კიდე ნიშები რომელიც ეხლა ჩვენი გლეხი აწარმოებს პატარა ოჯახი და არ იცი სად წაიღოს ჩვენ რას ვლაპარაკობთ დავიწყოთ იქიდან სადაც ჩვენ ვართ და გავაუმჯობესოთ ჩვენი მუშაობა ხო დავიწყოთ რეალობიდან სადაც ჩვენ ვართ ტექნიკა არ არის ეს არ არის ეს არ არის მაგრამ ჩვენ ხო ვარსებობთ აბა რა უნდა ხელები შევა თქვენი პროდუქციის რო შეწამლავს ის ბიოში გადის ხო ბიოში ჩვენ ბიოზე არ ვსაუბრობთ არა ხუმარა ეს კი ეს უკვე ბიოში ჩვენ შეგვიძლია მოვიყვანოთ ბიო კი და უბრალოდ და მე უკვე ბიოპროდუქტი ჩვენ შეგვიძლია სხვა ქვეყნებში გავიდეთ ეს არის რა საინტერესო არის ეს არის უკვე დივერსიფიკაცია შენ არ ხარ დამოკიდებული ერთ ქვეყანაზე შენ არ ხარ დამოკიდებული ვიღაცა ერთზე
დღეს ეს ამბობს ხო მეორე გეტყვის, მაგრამ როცა უკვე არის 10 ქვეყანა, 10 სხვადასხვა ისაფყიდული, თქვენც უკვე შეგიძლიათ ივაჭროთ და რაღაცა ის სხვა ფასი დაადოთ. უკვე თავისუფალი ხდებით. ოღონდ ხარისხი გვინდა. მაგრამ ხარისხი გვექნება, მაგრამ მე რაოდენობა არის. ანუ ერთი თქვა 100 ტონა საზამთრო საკმარისი არ არის. უნდა ბევრი იყოს, რომ დავაინტერესოთ ქსელი. აი ეს არის რა, მაგრამ საწყის ეტაპი ჩვენ გვაქვს. აი ეს არის პირობები, წარმოების პირობები და აი წითლად მე არის აღნიშნე რა ჩვენ გვაკლია ეხლა. ეს არის ლოგისტიკური ჯაჭვი, რომ დავაკავშიროთ მწარმოებელი პატარა გლეხი იყოს. მე მაქვს სულ კიდე კამათი. მეუბნებიან, რომ საჭირო არის გამსხვილება. კი ბატონო, საჭირო არის გამსხვილება. მაგრამ ვაი და არა გვაქვს ეს გამსხვილება, რა გავაკეთოთ? მოდით აი პატარა გლეხი, მაგრამ ვიცაც შრომა უნდა, ვიც რაღაცას აკეთებს, მივცეთ დავალება, პროსტა მივცეთ მიმართულება, რა შეუძლია მოიყვანოს თავის იმაში. აი ჩაბუკიანში არის პატარა გლეხები, მაგრამ ყველა მუშაობს. ხო, ისინი გვითხრეს. გამსხვილება ხდება იმ შემთხვევაში, როდესაც პროდუქცია არ ყოფნის ბაზარს და უნდა შეიკრა და უნდა მის ერთ მაგალითს ბაზარი მთავარია, ნომერ 1 ბაზარი. აი მოდით მაგალითს ერთ გეტყვით, ეხლა მარნეულში არის სოფელი ქირხლო. სადაც არის 250 კომლი. 250 კომლი, თავისი აი ბაბუებიდან, ბებიიდან დამთავრებული პატარა ბავშვებით მუშაობენ სათბურებში. როგორც ერთი, სადღაც 300 გექტარი დახურული სათბურები აქვს. 300 გექტარი. აძლევთ ისინი როგორ არის სტარტზე არიან. შენ თუ 100 იტყვი, უკვე ბეს აყოლებენ და შენ მითხარი რა უნდა მოვიყვანოთ, შენ მოვიყვანთ, ოღონდ წაიღე. 300 გექტარი. კი, კაცო, მაგრამ მაგარი მუშაობი ესია. ეს შეკითხვა მიგია. დავიდერესნი თურქეთში მიყონეს ბრაზილიაში მოკავთ აი ბაქტერიით სოიო. რამე თუქსუნია დამსახურებული ბაქტერია. ბაქტერია ეს არის პროსტა სვავე იმაზე, ეს თურქეთიდან ჩამოვატანილი შაშალი ესეთი ბაქტერიები ცალკე ეს არის ინაუკულაცია. ანუ თქვენ აკეთებთ იმას, როცა თქვენ თესავთ ბაქტერიებს ამატებთ და ის პროსტა ისინი აზოტს აფიქსირებენ და აზოტი კვებავენ. მაგას ქვია ინაუკულაცია. კი. ვერმიკულტურა ეს არის ჭიები. არა, ის ბაქტერიები სხვა არის. აი ფეს რო აიღებთ, ხო, ისე სოიოს, ხო? იქ არის ეგეთი ბურთულები. ეს ბაქტერიები არის. თქვენ თუ მეც მისცემთ ამ ბაქტერიას, უფრო მეტი ბურთულები არის, უფრო მეტი იქნება აზოტის დაფიქსირება და ამ ეს მოსავალზე იქ როგორც მეუბნებიან ისინი, რომ 3 ტონა ნახევარი გექტარზე, მაგრამ მე ჩვეულებრივად ადგილობრივი ჩვენებული ქართული ჯიშის კოლხი და 2 ტონამდე მეც ვეძღებ სოიას. ხო, ეს აუცილებელია. თქვენ ამას თუ გააკეთებთ, გარანტირებულად მეც მიიღებთ. და ამის ბაზარი აი ჩვენ გვინდა როგორ გავაკეთოთ. ეხლა ზოგადად გითხარით ტექნოლოგიებზე, აი ზოგადად. ცალკე იქნება სულ სხვანაირი, უკვე სპეციალისტი ჩაერთვება ამაში, უკვე თქვენი ისე იგი ამოცანასო მივიღებთ, უკვე სხვანაირად გიპასუხებთ. ეს არის ზედაპირული. რომ თქვენ იფიქრეთ მაგაზე, იმიტომ რომ თქვენ ეხლა თქვა ჯამში შეიძლება რამდენი 1000 გექტარს ამუშავებთ, ხო? ვიფიქროთ ერთად, რომ რა შეიძლება კიდე გაკეთდეს, იმიტომ რომ ეს არის თქვენი გაერთიანება, არაფორმალური გაერთიანება. კი. აი ხლა რა თქმა უნდა, იმიტომ რომ თქვენ უკვე ამდიდრებთ ნიადაგს, თქვენ აჯანსაღებთ ნიადაგს. მონოკულტურა თქვენ როცა თესავთ, იქ უკვე ჩდება მაგისი პარაზიტები. სიმინდი, იქ უკვე არის მაგისი დაავადებები. ბაქტერიებს და სიმინდის დაავადებები ნაკლებია. ამის